ქვეყნის მთავარ სასამართლოში პრეზიდენტის გადაყენების საკითხს მოსამართლეთა კოლეგია მერაბ ტურავას ხელმძღვანელობით განიხილავს. ტურავა 5 წლის ვადითაა არჩეული სასამართლოში, მისმა მოღვაწეობამ აჟიოტაჟი არაერთხელ გამოიწვია. მერაბ ტურავას სასამართლო სისტემიდან წასვლა წინა ხელისუფლების დროს მოუწია. მიზეზი დისციპლინარული დარღვევები იყო. სასამართლო სისტემაში ის ქართულმა ოცნებამ დააბრუნა. საკონსტიტუციო სასამართლოში მერაბ ტურავა თავმჯდომარედ 4 მოსამართლემ მანანა კობახიძემ, ხვიჩა კიკილაშვილმა, ვასილ როინიშვილმა და ევა გოცირიძემ აირჩიეს. მეხუთე და გადამწყვეტი ხმა ტურავამ საკუთარ კანდიდატურას თავად მისცა. ტურავა კანდიდატად ხვიჩა კიკილაშვილმა და ვასილ როინიშვილმა წარადგინეს. ორივე მოსამართლე პანდემიის პერიოდში გამწესდა. თავად მათი გამწესება მოსამართლეებად 15 წუთში მოხდა და პროცესი გაუმჭირვალე იყო. მერაბ ტურავას სახელი დაკავშირებულია რუსთავი 2-ის საქმესთანაც. მაშინ ტურავა ცდილობდა სასამართლო განხილვები თავიდან აეცილებინა. პროცესი გაეჭიანურებინა და პროცესებზე არ გამოცხადებულიყო. საკონსტიტუციო სასამართლოში პრეზიდენტის იმპიჩმენტს განიხილავს ქართული ოცნების მხარდამჭერი და იუსტიციის საბჭოს ყოფილი წევრი ევა გოცირიძე. მას ყველა როგორც სასამართლოს ეგრეთ წოდებულ არაფორმალურ მმართველად იცნობს. ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერის მინდია უგრეხელიძის მეუღლე პარლამენტმა საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლედ 2017 წელს 10 წლიანი ვადით აირჩია. მიუხედავად იმისა, რომ მას მოსამართლედ მუშაობის გამოცდილება არასდროს არ ჰქონია. გოცირიძის დანიშვნას მხოლოდ ქართული ოცნება უჭერდა მხარს. ევა გოცირიძე ერთ-ერთია მათგან, ვინც 2015 წელს სააპელაციო სასამართლოში ლევან მურუსიძის დანიშვნას მხარი დაუჭირა. მაშინ გოცირიძე ამბობდა, რომ გადაწყვეტილება სასამართლო სისტემის სტაბილურობის სასარგებლოდ მიიღო. 2016 წელს საქართველოს მთავრობამ მისი კანდიდატურა სტრასბურგის მოსამართლის პოსტზე წარადგინა, თუმცა ევროპის საბჭოს შესაბამისმა კომიტეტმა მის კანდიდატურას მხარი არ დაუჭირა. ქვეყნის მთავარი სასამართლო, რომელმაც პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ოცნების ყოფილი წევრებითა და მხარდამჭერებით არის დაკომპლექტებული. მათ შორისაა მანანა კობახიძე, ქართული ოცნების ყოფილი წევრი და იდეოლოგი. მანანა კობახიძე 2012-2017 წლებში იყო ქართული ოცნების დეპუტატი. პარლამენტის ყოფილი ვიცე-სპიკერი საკონსტიტუციო სასამართლოში 2016 წელს გაამწესეს. მოგვიანებით ის სასამართლოს პლენუმმა დააწინაურა. მანანა კობახიძე საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე და მეორე კოლეგიის თავმჯდომარე გახდა. ფაქტია, რომ წლების განმავლობაში სასამართლოს დაკომპლექტება ოცნებასთან დაახლოებული მოსამართლეებით ხდებოდა. ასეთი მოსამართლეების შემადგენლობაშია საკონსტიტუციო სასამართლოს კიდევ ერთი წევრი ვასილ როინიშვილი, რომლის სახელთანაც არაერთი გახმაურებული საქმეა დაკავშირებული. მათ შორისაა სერჟანტ როინ შავაძის საქმე, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ მოკლეს. იმ პერიოდში ვასილ როინიშვილი აჭარის საოლქო პროკურორი იყო. მაშინ ყველა საუბრობდა იმაზე, რომ როინ შავაძის მკვლელობის საქმე ვასილ როინიშვილმა გააყალბა. მოგვიანებით იგივე თქვა გამოძიებამაც და ვასილ როინიშვილი შავაძის საქმის ფალსიფიცირებაში ამხილა. ამ საქმეზე ბრალი რამდენიმე პირს წაუყენეს. დღეს კი როინიშვილი პრეზიდენტის გადაყენების საკითხს განიხილავს. ადამიანები, რომლებიც სასამართლო სისტემას კარგად იცნობენ, დარწმუნებულები არიან, რომ ქართულმა ოცნებამ გარანტირებულად იცის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევას დაადგენს, რადგან პლენუმის შემადგენლობის უმრავლესობა ის მოსამართლეები არიან, რომლებსაც მმართველი პარტიის მიმართ პოლიტიკური ანგარიშვალდებულება აქვთ. მათი წარსული საქმიანობა არის პრობლემური, მათი არჩევა ამ თანამდებობაზე იყო პრობლემური, თუმცა მაინც რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დაველოდოთ საბოლოო ჯამში სასამართლოს გადაწყვეტილებას, როგორი იქნება მათი მიდგომა, რა პროცესები, ასე ვთქვათ, განვითარდება და როგორ მივიდნენ ისინი იმ დასკვნამდე, რომ გადაწყვეტილება დაუშვათ, ჰქონდა თუ არა საქართველოს კონსტიტუციის დარღვევას ადგილი საქართველოს პრეზიდენტის მიერ. პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის გადაყენების საკითხს განიხილავს კიდევ ერთი მოსამართლე, ხვიჩა კიკილაშვილი. მან საკონსტიტუციო სასამართლოში მაია კოპალეიშვილი შეცვალა. კიკილაშვილი 1994 წლიდან 2006 წლამდე პროკურატურაში გამომძიებლის პოზიციაზე მუშაობდა. იყო პროკურორის მრჩეველიც. მანამდე სასამართლო სისტემაში მუშაობის არანაირი გამოცდილება არ ჰქონია, თუმცა ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში საკონსტიტუციო სასამართლოს მანტია მოირგო და მოსამართლე გახდა. მისი დაწინაურება მაშინ შეფასდა როგორც სასამართლო სისტემის შეურაცხყოფა. როდესაც უზენაეს სასამართლოს პლენუმმა ბოლოს დანიშნა ორი მოსამართლე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე, იქ გაჩნდა ძალიან ბევრი კითხვა, თუ რატომ შეირჩა მაგალითად ხვიჩა კიკილაშვილი, რატომ შეირჩა მაგალითად ვასილ როინიშვილი. ორივე მათგანი
რა თქმა უნდა, აჩენს ძალიან სერიოზულ ეჭვებს, რომ ისინი იქნებიან, ასე ვთქვათ, ის ადამიანები, რომლებიც ალბათ პირველ რიგში შეასრულებენ ქართული ოცნების მითითებას. ერთადერთი კადრი, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში სალომე ზურაბიშვილმა დანიშნა, გიორგი თევდორაშვილია. ის 10 წლის ვადითაა არჩეული. თევდორაშვილს მანამდე არანაირი გამოცდილება არ ჰქონია. ის 15 წელი ფინანსური მონიტორინგის სამსახურში მუშაობდა. საკონსტიტუციო სასამართლოში გიორგი მარგველაშვილმა დანიშნა გიორგი კვერენჩხილაძეს. მას უფლებამოსილების ნახევარზე მეტი უკვე ამოწურული აქვს. კვერენჩხილაძე 2 წლის განმავლობაში გიორგი მარგველაშვილი საპარლამენტო მდივანი იყო. 2004-2006 წლებში კი ის საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის თანაშემწედ მუშაობდა. გიორგი მარგველაშვილის კვოტითაა არჩეული პლენუმის კიდევ ერთი წევრი ირინა იმერლიშვილი. ოცნების ხელისუფლების ყოფილი დეპუტატი პრეზიდენტობის დროს გიორგი მარგველაშვილმა ადმინისტრაციაში დაასაქმა. მოგვიანებით კი საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლედ დაინიშნა. კიდევ ერთი მოსამართლე, რომელიც პლენუმთან ერთად უკვე მეორე დღეა სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტზე მსჯელობს, თეიმურას ტუღუშია. ის სასამართლოში 2016 წელს უზენაესი სასამართლოს ყოფილმა თავმჯდომარემ ნინო გვენეტაძემ წარადგინა. სამწუხაროდ იმ მოსამართლეების უმეტესობა, ვისაც ჩვენ დღეს ვხედავთ ამ პროცესზე, არ გამოირჩევა დამოუკიდებლობით. ისინი დანიშნულნი არიან ქართული ოცნების ხელისუფლების ბოლო წლებში. მაგალითად, განსაკუთრებით ნიშანდობლივია თუნდაც ვასილ როინიშვილი. კლანმა დააჯილდოვა ის და გაუშვა საკონსტიტუციო სასამართლოში. მაშინ, რამდენიმე წლის წინ, როდესაც ვასილ როინიშვილი დაინიშნა, ძალიან დიდი ბრძოლა იყო ამ დანიშვნასთან დაკავშირებით, თუმცა მისი მორჩილებით და კლანის მიმართ და სისტემის მიმართ ერთგულებით, როგორც ჩანს, მან დაიმსახურა ეს თანამდებობა. საკონსტიტუციო სასამართლო ქართული ოცნების მიერ ინიცირებული იმპიჩმენტის პროცესზე მსჯელობას აგრძელებს. ყველა თან ხდება იმაზე, რომ ივანიშვილის გუნდმა პრეზიდენტის იმპიჩმენტი სწორედ იმიტომ გაბედა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში ყველაფერი გარკვეული აქვს. თუ პლენუმი პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევას დაადგენს, ეს იქნება პოლიტიკური ვერდიქტი, რომლის შესრულება სწორედ ოცნების ინტერესებშია. არსებითი განხილვა დღეს დასრულდება, რის შემდეგაც 9 მოსამართლისგან შემდგარი კოლეგია გადაწყვეტილების გამოსატანად უნდა გავიდეს.